შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. მშვიდობისა ბატონო, რა კარგი დილა გათენებულა. გაიხარეთ? 248 ლარი და 50 თეთი გამოვიდა. რითი მიხდით? გეშლებათ რაღაცა 248 ლარი, კაცო, ნოლიანი ზედმეტი იქნება მანდ. არა ბატონო, მე არაფერი არ შემშლია. თავდაპირველად იყო 250 ლარის, ლარ ნახევარი დააკლდა ზუსტად. 248 ლარი და 50 თეთრი გამოვიდა. ეს იცი რა ძმაო? დავაი. პროსტა ვერ წარმოიდგენ ბიჭო რა გოგოები უნდა მოგიპარო. მაგარი გოგოები? მაგარი? მითხარი კარადაში ვინ არის თორე ჩემი ხელით გამოვათრევ თმებში წავწნები და აი აქ დაგიგდებ იცოდე. არავინ არ არის, არავინ. არ არის, შენ კიდე რა მოგივიდა? გიორგი? თათია? ისა, ეს ის არ არის თათია რასაც ჯერ ფიქრობ. ვაიმე გიორგი! ისები ეს ის არა. ბავშვი წავიდა საფრანგეთში, მთელი ეიფელები ფეხზე იდგნენ. კი, ეიფელი ფეხზე იდგა. მარინამ რო შეავიდა, ისე რომ ისწავლა განათლება მიიღო, ბავშვს კონტაქტი ქონდა, შეხვედრები ქონდა ლედი გოგასთან. რას ამოიჩემე? რა ვქნათ ახლა აშორდება ამ კომპიუტერს და მეორე ჯოისტიკს რო დაინახავს, იქნება მიხვდეს, რომ ცხოვრებაში მეორე ჯოისტიკიც აუცილებელია. ჩვენ შენ ვანიკო, გამარჯობა, როგორ ხარ? რა, კარგად, ვანიკო, შენ როგორ ხარ? მეც კარგად, ვანიკო, აი მკერდი გავიდიდე. ვა, გილოცავ. რას ულოცა ვანიკო, შვილო, მკერდით გაიდიდე, ახალი წელი კი არ მოვიდა. მართლა ყველა ჩემზე გიჟდება. მე ზოგადად ჩემს ონისეს აი ესეთი ბუნებრივი, ესეთი ნატურალი, ესეთი გემრიელი უნდა დავხვდე როგორც ატმის კომპოტი. ეს რა აქციაა გამაგინებთ, ან რას ნიშნავს? 1 + 1 და მაინც 2-ის ფასს ვიხდი, აი. ორისას უნდა გადაიხდიდეთ, აბა რამდენს უნდა გადაიხდიდეთ ბატონო? ნახეთ 1 + 1 აქცია. ანუ დღეს შეგიძლიათ რომ ორივე შეიძინოთ, არა მარტო ერთი. სხვა დღეებში მხოლოდ ერთის შეძენა შეგიძლიათ და დღეს 1 + 1, ანუ ორი, მიხვდით? ანუ გასაგები, ესე იგი მე გიშლით ხევს და აქ უნდა გაგეგრძელებინათ ერთი ამბავი. კი ბატონო. აჰა. გავარკვიეთ მოკლედ. ბატონო ეგ არის. მე აქ ვარ, არსად არ მეჩქარება და დამიმტკიცეთ მაშინ ოთხივემ რომ ამ ოჯახში ქალი ქალია და კაცი კაცია. გასაგებია? მიდით გავიწყეთ გოგოებო. შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ახალი შაბათის შოუ TV პირველზე.